გიგი უგულავასა და დავით კეზერაშვილის ბრალდების საქმეზე დღეს ნიკა გილაური იკითხება. გილაურის გარდა დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე ბრალდების მხარის კიდევ სამი მოწმის დაკითხვაა დაგეგმილი. საქმე ორ ეპიზოდს ეხება. გიგი უგულავას ტელეიმედიის მიფისებასა და საბიუჯეტო თანხების ნაციონალური მოძრაობის თვალთმაქს ურდაფინანსებაში ედება ბრალი. რაც შეეხება დავით კეზერაშვილის ტელეკომპანია იმედის ეპიზოდთან დაკავშირებით, მას აღკვეთის ღონისძიების სახით წინასწარი პატიმრობა აქვს შეფარდებული. დღეს გამოსახებული იქნება 4 მოწმე. Ნიკა ჩხაიძე, ნიკა გილაური და ორი სკვარი არ მახსოვს და ესენი უნდა დაიკითხო. კომისიის წევრები ნიკის ფაქტთან დაკავშირებით იქნებოდა. სხვა რა შემგულობა ექნება ბრალდების ხარეს ვერაფერს ვერ გეტყვით. ქნებოდა თიც დროითეთ ბრალდებული დააკავეს და შესაბამისად იქნება თუ რა ამასთან დაკავშირებით რაიმე განცხადება, ამას მოვისმენ. პროკურატურა დაინტერესებულია არჩევა გაწელოს ეს პროცესი. მიზეს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ფაქტია რომ ყველა ეს მოწმე, რომელიც დაკითხვა მომდინარეობს, რომელიც უკვე დაკითხულია, შეიძლება სასამართლომ ჩვენ დიდათ არ ვოპონირებთ ამ საკითხში. მთავარი მოწმე იცით ჯოზეფ კეია, რომელიც საზოგადოებისთვის კარგად ცნობილია, როგორც თაღლითი და არამარტო ქართული საზოგადოებისთვის, შეუძლია პროკურატურას მოიყვანოს თავის ჯოკერი, დაიკითხოს და ამით სასამართლო დამთავრდეს.